მოგესალმებით. მადლობას გიხდით თემით და ინტერესებისთვის. მინდა მოგახსენოთ, რომ შეიქმნა არასამთავრობო ორგანიზაცია მევახშეები და იპოტეკის დაზარალებულთა გაერთიანება, რომლის მიზანია მოსახლეობის მხარდაჭერა მევახშეებისგან, ეგრეთოდებული მევახშეებისგან თავის დახსნაში და ასევე შეჩერებული მშენებლობების საკითხის მოგვარებაში. ორგანიზაციის შექმნის მიზანი არის საკანონმდებლო კუთხით რეგულაციების მიღება და მდგომარეობის გაუმჯობესება, ასევე კანონის ჩარჩოებს ჩასმა ამ პროცედურების, გულისხმობთ გააქტიურებულ აქტივობას მევახშეების მხრიდან უძრავი ქონების მოსახლეობისთვის წართმევას. ზოგადი პანდემიის პირობებში გაორმაგებული სტატისტიკა გვაქვს დაზარალებული კუთხით, მოსახლეობის რაოდენობის კუთხით. პანდემიამდეც ძალიან წვავეთ იყო ეს საკითხი, იდგა მანამდეც და ეხლა უკვე პანდემიის დროს ბევრად გაუარეს და კანონმდებლობის და რეგულაციის კუთხით მუშაობთ აქტიურად, რომ მივიღოთ შემდეგი რეგულაციები, ანუ ეს ეგრეთ წოდებული შავი ხვრელები იყოს აღმორფული და შესაბამისად აღარ მოხდეს ესე დადვილი მექანიზმებით მოსახლეობის უძრავი ქონებების წართმევა. სამწუხაროდ, ჩვენი ინფორმაციით ეგრეთ წოდებულ მევახშეებს ყავთ ლობები, აქტიურად ვიმუშაობთ და ვიმუშავებთ ეგრეთ წოდებული ლობების გამოლენაში, გამორკვევაში, თუ იმ ადამიანების, ვინ ასე ფავრულობენ ამ ადამიანებს და გვინდა, რომ კონკრეტული საკითხი და კონკრეტული პრობლემა გადაწყდეს შემდეგნაირად, არა მხოლოდ სამოქალაქო კუთხით, არამედ მოუწოდოთ სამართალდამცავ უწყებებს, სამართალდამცავ ორგანოებებს, პოლიციას, პროკურატურას, რომ აქტიურად იმუშაონ მსგავს საკითხების გამოვლენაში, გულისხმობ რა აქ საკ კონკრეტულ რამოდენიმე შემთხვევა გვაქვს უკვე, სადაც ეგრეთ წოდებულმა მევახშეებმა ასვლად სამოქალაქო დავისა მიმართეს თვალთმაქცურ გარიგებებს, ეგრეთ წოდებული ნასყიდობა გამოსყიდვის გაფორმების ფორმით და ასევე შემდეგ ცრუ ინფორმაციის, ცრუ ჩვენების შედეგად თითქოს არ იცნობდნენ იმ ადამიანებს, ვისაც მოხდა თანხის გასესხება, 5ჯერ და 10ჯერ მეტი უძრავი ქონების ღირებულების, უძრავი ქონების მითვისების ფაქტები გვაქვს უკვე დაფიქსირებული, რამოდენიმე შემთხვევა გვაქვს და ჩვენი ინფორმაციით უამრავესთა შემთხვევაა და გვინდა, რომ როგორც კანონის გათვალისწინებით სისხლსამართლის კუთხით 180 და 182 მუხლით მოხდეს ამ საკითხების შესწავლა. ჩვენი ორგანიზაცია მოსახლეობას თავაზობს უფასო იურიდიულ კონსულტაციას და სრულ იურიდიულ მხარდაჭერას. უმრავლესობისთვის ცნობილია, რომ ჩვენი ორგანიზაცია და უბრალოდ პირადად მე უკვე დიდი ხანი ამ თემას ვემსახურები, რასაც ქვია ფულად საკრედიტო პოლიტიკა და მევახშეობა ზოგადად ქვეყანაში. სამწუხაროდ, ბოლო ამ ერთწლიანმა პანდემიის პერიოდმა ძალიან გაზარდა დასაკუთრებული ქონებების რაოდენობა, როგორც მევახშეების მხრიდან, ესე ბანკების მხრიდან. განსაკუთრებით საბანკო სექტორიდან წამოვიდა ეგეთი ტენდენცია, რომ ისინი, ვინც არიან მსესხებლები, რომელსაც გაუჭირდათ გადახდა ამ ერთი წლის განმავლობაში, პირდაპირ გადააფორმებიეს ქონება მესამოს მუხლით, რომ ვერიხდით, გადმოგვიფორმეთ ჩვენ ქონება და მე ერთ წელიწადში მოგცემთ გამოსყიდვის საშუალებას. სამწუხაროდ, ამ ერთ წელიწადში არანაირი შემოსავლის წყარო არ გაზრდილა მოქალაქეებს და ბანკები გახდნენ მესაკუთრე ძალიან მრავალრიცხოვანი, რო იტყვიან დიდი ქონებების, რომლებიც დაისაკუთრეს მათ მიზერულ ფაში და მე სთავაზობენ ახალ სესხს უკან დაბრუნებისთვის. ეს არის ძალიან საშიში ტენდენცია, რადგან თავიდან ბანკი ქონებას აფასებს ლიკვიდურ ფაში, ხოლო მე საბაზრო ღირებულებით სთავაზობს ამ მოქალაქეებს უკან გამოსყიდვას. ეს ფაქტიურად არის დანაშაული და ჩვენი ეროვნული ბანკის პოზიციაც გამკვირვებია ნამდვილად, რადგან ფაქტიურად სახელმწიფოს რესურსი, ეს მიწა, რომელზეც ეს სახლები დგას, არის სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეების საკუთრება, რადგან ვიცით, ჩვენ ბანკების უკან დგას სხვადასხვა სახელმწიფოები, ანუ წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნის. ასე რომ გაურკვეველია დღეს აბსოლუტურად ამ დასაკუთრებული ქონებების ბედი, რომელიც უკვე 2 მილიონს გადააჭარბა. არ ვაჭარბებ, ეს ციფრი გადაამოწმეთ, უძრავი ქონებები დასაკუთრებული ბანკების მიერ უკვე 2 მილიონზე მეტია. და ჩვენთან მე წამოვიღე უბრალოდ მინდა ინფორმაციისთვის შეტყობინებები. მხოლოდ ერთადერთი ბანკი ამოვიღე, ეს არის საქართველოს ბანკი. შეტყობინება, რომელიც ეხება იმას, რომ 7 დღის განმავლობაში დაცალეთ ნებაყოფლობით, თორემ ჩვენ მივმართავთ აღსრულებას და გამოგასახლებთ კანონით, როგორც და ეს არის მხოლოდ 3 დღის შეტყობინება. ახლა წარმოიდგინეთ ერთი რაიონის და მასშტაბურად ქვეყანაში რა ხდება. ფულად საკრედიტო პოლიტიკა და მევახშეობა ზოგადად არის ის პრობლემა, რომელმაც შეაღწია ყველა სფეროში აბსოლუტურად. და რომელი თემაც, რო იტყვია
ძალიან დიდ იმად აწევს აგრეთვე ჩვენს ბიუჯეტსაც და მე წამოვიღე ეს ამონაწერი სხვადასხვა რაიონებიდან თუ რამდენი მილიონობით ქონება ისა თანხები იხარჯება მერე შემდგომ ამ მოქალაქეების ქირაში ქირას რო უხდის სახელმწიფო უბრალოდ ჩემთვის გაურკვეველია სახელმწიფოს დამოკიდებულება ამ ხრივ ეს თანხები ელემენტარულად ამ ადამიანებს ყველას ეყოფოდა იმაში რომ ამათ რა ფაშიც კარგავდნენ სახს ის ახლი შეენარჩუნებიათ უბრალოდ ეჭვს აჩენს ესეც რომ ალბათ აქაც რაღაც შავი ხვრელებია და ასე აწყობს ან მორჩილებაში ყავდეს ეს ხალხი იმით რომ მე ქირის გადახდა შეუწყვიტავ სახელმწიფო მე მინდა მიუმართო აქედან ყველას ჩვენს თანამემამულეებს და უთხრა რომ ამ თემით უბრალოდ ელემენტარულად ვინც არის დაინტერესებული და გულით კი ვა საქართველოსი ამ თულა საკრედიტო პოლიტიკაზე და ეს არის პირდაპირ უსამართლობა ჩემთვის ყველაზე მეტად გამაოგნებელი იყო და შოკის მომგვრელი როცა თავიდან ამ პრობლემასთან ბრძოლა დაიწყე მინისტრთა კაბინეტის სახელმწიფოს პარლამენტ დეპუტატების პასუხი რომ ჩვენ კერძო ბიზნესში ვერ ჩავერევით და ამ შემთხვევაში ვერაფერში დაგეხმარებით მინდა ხელისუფლებას ვკითხო რა არის კერძო ბიზნესი როცა შენს მოქალაქეებს ქვეყნიდან ერეკება ეს მევახშეობა ეს არის კერძო ბიზნესი ეს არის ჩვენ ვიცით 80% ემიგრანტების ამ პრობლემამ დაცალა ფაქტიურად გააქცია ქვეყნიდან და ისინი დღემდე ვალებს ვერ ისტუმრებენ ასე რომ ეს არის უზარმაზარი პრობლემა და მე მოუწოდებს ყველას აბსოლუტურად საქართველოსში მცხოვრებ ყველა ადამიანს რომ ჩაერთოს ამ პრობლემის მოგვარებაში ჩვენი ძირითადი მიზანი არ არის დაპირისპირება განსაკუთრებით კერძო მევახშეებთან რადგან მიგვაჩნია რომ ადამიანმა რო ის ეს ხა თანხა აუცილებლად უნდა დააბრუნოს და ჩვენი ორგანიზაცია გამოვიდა ინიციატივით რომ ვიყოთ შუა მავლები ჩვენ გავხსენით ანგარიშიც გვაქვს შემოწირულობები გვაქვს აგრეთვე საწევროები ვაწევრიანებთ და იმ თანხებით ვცდილობთ გამოვისყიდოთ პრობლემური სახლები პირდაპირ ვამბობ კერძო მევახშეებისგან ხოლო რაც შეეხება ბანკებს და მის დასაკუთრებულ ქონებას ხელისუფლებამ აუცილებლად უნდა შეიმუშავოს პროგრამა და უნდა გვითხრას მოსახლეობას რას უპირებს ამ ქონებებს რომლის ბედი გაურკვეველია და იმ 100,000-ობით არ ვაჭარბებ გამოსასახლებელ რიგში მდგომი ოჯახების ბედი როგორ წავა ამ ქვეყანაში ჩვენ ვითანამშრომლებთ ერთად ბატონ გიგა წულეისკირთან რომელმაც შექმნა აგრეთვე ორგანიზაცია რომელიც დიახ დეველოპერ ბიზნესად შეეხო და უამრავი მაგალითები მაქვს მე პირადად ამის მაგრამ დღეს ამაზე მე არ ვაპირებ საუბარს ასე რომ ყველას ვისაც ამ ეს პრობლემა გაწუხებთ შემოგვიერთდით და ჩვენ ერთად გავაგრძელებთ რასაც ქვია ფულაცაგრეთი და პოლიტიკა და მევახშეობა ამ საკითხთან ბრძოლას.